ფსალმუნი დავითისი, კანონი მესამე. შეგიყვარო შენ უფალო ძალო ჩემო, უფალო და მომტკიცებელო ჩემო და შესავედრებელო ჩემო, მხსნელო ჩემო, ღმერთი ჩემი მწე ჩემდა და მე ვესვამ მას, მფარველი ჩემი და რქაი ცხოვრებისა ჩემისაი და ხელისამპყრობელი ჩემი. რქებით ვხადო უფალსა და მტერთა ჩემთაგან განვერე, გარე მომადგეს მე სალმობანი სიკვდილისანი და ღვარითა უჯილოებისათა შემაძწუნეს მე. სალმობათა ჯოჯოხეთისათა მომიცვეს მე და მომეწიფნეს მე მახენი სიკვდილისანი. ჭირსა ჩემსა ვხადე უფალსა და ღმრთისა ჩემისა მიმართ ღაღად ვყავ. შეისმინა ტაძრით წმინდით მისი თხმისა ჩემისაი და ღაღადებაი ჩემი მის წინაშე მიიწიოს ყურთა მისთა. და იძრა და შეძწუნდა ქვეყანაი და საფუძველნი მთათანი შეშფოთნეს და შეიძრნეს. რამე თუ შეჰრისხდა მათ ღმერთი, ახდა კვამლი რისხვასა მისა და ცეცხლი პირისა მისისა განაღატყდეს და ნაკვერცხალნი აღეგრძნეს მისგან და მოდრიკნან ცანი და გარდამოხდა და ნისლი ქვეშ ფერხდა მისთა. და ახდა ქერუბი მთაზე და დააფრინდა იგი ფრთეთაზე და ქართასა და დადვა ბნელი საფარველად მისსა და გარემო ისმისა საყოფელი მისი, ბნელისა წყალნი ღრუბელთა შინა ჰაერისათა. ბრწყინვალება იმისითა მის წინაშე ღრუბელნი წარვიდეს, სეტყვაიდანა ბერწყალი ცეცხლისაი და ქუხდა უფალი ცით გამო და მაღალმან მოსცა ხმაითვისი, მიავლინა ისანი და განაბნევნა იგინი და ელვანი განამრავლნა და შეაძაწონა იგინი და აჩნდეს წყარონი წყალთანი და გამოჩნდეს საფუძველნი სოფლისანი სასტიკებითა შენითა უფალო, ქარისაგან სულისა რისხვისა შენისა გამოავლინა მაღლი და შემიწყნარა მე წყალთაგან მრავალთა. მიხსნეს მე მტერთა ჩემთაგან ძლიერთა და მოძულეთა ჩემთაგან, რამე თუ განძლიერდეს ჩემსა უფროს. მომეწიფნეს მე დღესა ჭირისა ჩემისასა და მეყო მე უფალი განმაძლიერებელი ჩემდა, გამომიყვანა მე ფართოდ, მიხსნეს მე რამე თუ მინება მე და მომაგოს მე უფალმან სიმართლისა ჩემისა და სიწმინდისა ხელთა მათასა მომაგოს მე, რამე თუ დავიცვენ გზანი უფლისანი და არა უღმრთო ვიქმენ ღმრთისა ჩემისაგან, რამე თუ ყოველნი მართალნი მისნი წინაშე ჩემსა არიან და სიმართლენი მისნი არა განვიშორენ ჩემგან და ვიყო მე უბიწო მისთანა და დავიცვა მე უსჯულოებისა ჩემისაგან და მომაგოს მე უფალმან სიმართლისა ჩემისა და სიწმინდისა ხელთა ჩემთასა წინაშე თვალთა მისთა. წმინდისა თანა წმინდა იყო და კაცისა უბრალოისა თანა უბრალო იყო და რჩეულისა თანა რჩეული იყო და რკუისა მისგან განიშორო, რამე თუ შენ ერი მდაბალნი აცხოვნ და თვალნი ამპარტავანთანი დაამდაბლნე, რამე თუ შენ აღმინთო სანთელი ჩემი უფალო, ღმერთო ჩემო განმინათლო ბნელი ჩემი, რამე თუ შენ მიერ ვიხსნე მე განსაცდელისაგან და ღმრთისა ჩემისა მიერ გარდახვდე ზღუდესა, ღმერთი ჩემი უბიწო არიან გზანი მისნი და სიტყვანი უფლისანი გამოხურვებულ, შესავედრებელ არს ყოველთათვის რომელნი ესვენ მას. რამე თუ ვინ არის ღმერთი უფლისა გარეშე, ანუ ვინ არის ღმერთი განა ღმრთისა ჩვენისა, ღმერთი რომელმან გარეშე მარტყა მე ძალი და დადვა უბიწოდ გზაი ჩემი, განამტკიცნა ფერხნი ჩემნი ვითარცა ირემთანი და მაღალთაზე და დამადგინა მე, განსწავლენ ხელნი ჩემნი ღვაწლსა და ჰყვენ მშვილდ რვალისა მკლავნი ჩემნი და მომეცმე შემწემა ცხოვრებისაი და მარჯვენამან შენმან შემიწყნარა მე და სწავლამან შენმან აღმართა მე სრულიად და მოძღვრებამან შენმან ამან გამსწავლოს მე. ფართო ჰყვენ სვლანი ჩემნი ქვეშე ჩემსა და არა მოუძლურდეს ალაგნი ჩემნი, ვდევნე მტერნი ჩემნი და ვეწიო მათ და არა მოვაქციო, ვიდრე არა მოესრულნენ, ვაჭირო მათ და ვერ უძლონ დადგომა და დაეცნენ იგინი ქვეშე ფეხთა ჩემთა და შთამაცულ მე ძალი ბრძოლასა, შეაბრკოლენ ყოველნი რომელნი აღდგომილნი არიან ჩემზე და ჩემ ქვეშე და მტერნი ჩემნი მომცენ მე მეოტად და მოძულენი ჩემნი მოსრენ, ღაღადებდეს და არავინ იყო მაცხოვარ უფლისა მიმართ და არა ისმინა მათი და დავაწულილნე იგინე ვითარცა მტვერი წინაშე პირისა ქარისასა და ვითარცა თიხაი უბნისა დავრდგუნე იგინი. მიხსენ მე ხდომისაგან ერისა და დამადგინო მე მთავრად წარმართა, ერმან რომელი არა ვიცოდე მე მონამე, მორჩილებითა ყურისათა ისმინა ჩემი, შვილნი უცხოთანი მეცრუნეს მე, შვილნი უცხოთანი განკფდეს და კელობდეს ალაგთა მათთაგან, ცხოველ არს უფალი და კურთხეულ არს ღმერთი, და ამაღლდინ ღმერთი მაცხოვარებისა ჩემისაი, ღმერთო, რომელი ეძიებ შურსა ჩემსა და დაამოორჩილენ ერნი ჩემ ქვეშე, მხსნელო ჩემო მტერთა ჩემთაგან მრისხანეთა და მათგან რომელნ აღდგომილ არიან ჩემზე და აღმამაღლო მე.. და კაცისა უკეთურისაგან მიხსენ მე, ამისთვის აღიარო შენ წარმართა შორის უფალო და სახელსა შენსა უგალოვდე, განადიდე ცხოვრებაი მეუფისა და ყოფა-წყალობაი ცხებულისა მისისა თანა, დავითის თანა და ნათესავისა მისისა თანა უკუნისამდე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარა ადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარა ადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ცანი უთხრობენ დიდებას აღფრთისასა და ქმნულ სახელთა მისთასა მიუთხრობს სამყარო. დღე დღესა აუწყებს სიტყვასა და ღამე ღამესა მიუთხრობს მეცნიერებასა. არა არიან თქმულ არცა სიტყვაი, რომელთა იგი არა ესმა ხმა მათი. ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა მათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. მზესა აღსდგა კარავი თვისი და თავადი ვითარცა სიზერაი გამოვალნ ეზო თვისით. იხარებდის იგი ვითარცა გმირის რბად გზასა. ცის კიდითგან არს გამოსვლა იმისი და მიწერნა იმისი ვიდრე კიდეც ცისადმდე და არა არს ვინ დაეფაროს სიცხესა მისა. სჯული უფლისაი უბიწო არს და მოაქცევს სულთა. წამებანი უფლისანი სარწმუნო არიან და გონი რყვნიან ყრმანი. სიმართლენი უფლისანი წრფელა არიან და ახარებენ გულთა. მცნებაი უფლისაი ბრწყინვალე არს განმანათლებელ თვალთა. შიში უფლისა წმინდა არს და გიეს იგი უკუნითი უკუნისამდე. განკითხვანი უფლისანი ჭეშმარიტებით არიან და განმართლებულ მისთანა. გულისათქმელ არიან უფროს ოქროსა და ანტრაქთა პატიოსანთა ფრიად და უტკვილეს უფროს თაფლისა და გოლეულისა და რამე თუ მონამანცა შენ მან იცვნეს ესე და დაცვასა მასა მოსაგებელ მრავალ. შეცოდებანი ვინმე გულისხმა ყვნეს. საიდუმლოთა ჩემთაგან გამწმინდე მე და უცხოთაგან იცევ მონაი შენი. არა თუ მეუფლენ მაშინ უბიწო ვიყო მე და გამწმინდენ მე ცოდვისაგან დიდისა და იყვნენ შენდა სათნო სიტყვანი პირისა ჩემისანი და ზახვანი გულისა ჩემისანი შენ წინაშე მარადის. უფალო მწეო ჩემო და მხსნელო ჩემო. შეისმინე შენი უფალმან დღესა ჭირისა შენისასა, შემწე გეყავ შენ სახელი ღმრთისა იაკობისი. მოავლინე შენ და შემწე წმინდით მისი და სიონით გამოხელი აღიპყრან შენ. მოიხსენეთ ყოველნი მსხვერპლნი შენი და ყოველა დასაწველნი შენი განაპოხენ. მოგეცინ შენ უფალმან გულისაებ შენისა და ყოველი ზახვაი შენი აგესრულენ. ვიხარებდეთ ჩვენ მაცხოვარებითა შენითა და სახელითა უფლისა ღმრთისა ჩვენისათა ჩვენ გამდიდნეთ. აღგისრულენ უფალმან ყოველი თხოვაი შენი. აც გულისხმა ჰყავ რამე თუ აცხოვნა უფალმან ცხებული თვისი და შეისმინოს მისი ზეცით წმინდით მისით. ძლიერებით არს ცხოვრებაი მარჯვენისა მისისა, ესენი ეტლებითა და ესენი ჰუნებითა, ხოლო ჩვენ სახელითა უფლისა ღმრთისა ჩვენისათა ვხადოდით. იგინი შებრკოლდეს და დაეცნეს, ხოლო ჩვენ აღვდეგით და აღვიმართენით. უფალო აცხოვნე მეფე და ისმინე ჩვენი დღეს ამას, რომელსაც აქ ხადოდით შენ. უფალო ძალითა შენითა იხარებდეს მეფე და მაცხოვრებითა შენითა იშვებდეს ფრიად. გულის თქუმა გულისა მისისა მიეც მას და ნებაი ბაგეთა მისთა არა დაკლე მას. რამე თუ მისწიფე იგი კურთხევასა სიტკბოებისასა დაადგა თავს ამისა გვირგვინი ქვისა მისგან პატიოსნისა. ცხოვრება იქ თხოვა შენ და მიეც მას გაგრძნობაი დღეთაი უკუნითი უკუნისამდე. დიდ არს დიდებაი მისი მაცხოვრებითა შენითა, დიდებაი და დიდად მშვენიერებაი დაადგა მასზე და რამე თუ მისცე მას კურთხევაი უკუნითი უკუნისამდე და ახარო მას სიხარულითა პირისა შენისათა. რამე თუ მეფე ესწავს უფალსა და წყალობითა მაღლისათა არა იძრას. იპოვენ ხელი შენი ყოველთაზე და მტერთა შენთა და მარჯვენემან შენმან პოვნეს ყოველნი მოძულენი შენი. რამე თუ დასხნე იგინი ვითარცა სახუმილე ცეცხლისაი ჟამსა პირისა შენისასა. უფალმან რისხვითა მისითა შეაწუნეს იგინი და ცეცხლმა შეჭამნეს იგინი. ნაყოფი მათი ქვეყანისაგან წარწყმინდო და ნათესავი მათი ძეთა კაცთაგან. რამე თუ მოაქციე შენ ზედა ბოროტებით. იზრახეს ზრახვანი, რომელთა ვერ უძლონ დამტკიცებად. რამე თუ დასხნე იგინი ზურგით და ნეშტთა შენთა შორის გამზადო პირი მათი. ამაღლდი უფალო ძალითა შენითა, უგალობდე და ვაქებდე ძლიერებათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. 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 უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღმერთო, ღმერთო ჩემო, მომხედენ მე. რაისათვის დამიტევე მე? შორს არიან ცხოვრებისა ჩემისაგან სიტყვანი ბრალთა ჩემთანი, ღმერთო ჩემო, დღისი ხმავყავ შენ და მინდა არა ისმინე ჩემი და ღამედ არა იღვაწე ჩემთვის, ხოლო შენ წმინდასა შინა დამკვიდრებულ ხარ ქებული ეგე ისრაელისაი, შენ გესვიდეს მამანი ჩვენი, გესვიდეს შენ და იხსნენი იგინი, შენ და მიღაღადებდეს და ცხონდეს, შენ გესვიდეს და არ არცხვენა, ხოლო მე მატრლ ვარ და არა კაც, საყვედრელ კაცთა და შეურაცხ ერისა, ყოველნი რომელნი მხედვიდეს მე, მეკიცხვიდეს მე, იტყოდეს ბაგითა და ხრიდეს თავთა, ესვიდა უფალსა იხსნენ იგი, აცხოვნენ იგი, რამე თუ ვნებავს იგი, რამე თუ შენ ხარ, რომელმან გამომიყვანე მე საშოით სასო ჩემო დედის ძუძუით ჩემიდგან. შენ და შევარდი საშოითგან დედის მუცლით ჩემიდგან, ღმერთი ჩემი ხარი შენ, ნუ განმეშორები ჩემგან, რამე თუ ჭირი მახს მე და არავინ არც მწე ჩემდა. გარე მომადგეს მე ზვარაკება მრავალდა, კუროთა პოხილითა მომიცვეს მე, აღიღეს ჩემს ზედაპირი მათი ვითარცალო მტაცებელმან და მყვირალმან, ხოლო მე ვითარცა წყალი დავითხი და განიბრინეს ყოველნი ძვალნი ჩემნი, იქნა გული ჩემი ვითარცა ცვილი დადნობილი შუა მუცელსა ჩემსა. განხმა ვითარცა კეცი ძალი ჩემი და ენაი ჩემისასაცა ჩემსა ექუა და მიწა სიკვდილისა შთამხადე მე. რამე თუ გარე მომადგეს მე ძაღლებო მრავალ და კრებულმან უკეთურთამან გარე მომიცვა მე. განხრიტნეს ხელნი ჩემი და ფერხნი ჩემნი და აღრაცხეს ყოველი ძვალები ჩემი, მათ მიხილეს მე და განმიცადეს მე, განიყვეს სამოსელი ჩემი მათ შორის და კვარცა ჩემსაზე და განიგდეს წილი. ხოლო შენ უფალო ნუ განმაშორებ შეწევნასა შენსა ჩემგან და ხელისა პყრობად ჩემდა მომხედენ. იხსენ მახვილისაგან სული ჩემი და ხელთაგან ძაღლთა ისა მხოლოდ ჩობილებაი ჩემი. მიხსენ მე პირისაგან ლომისა და რქათაგან მარტორქისათა სიმდაბლეი ჩემი. მიუთხრა სახელი შენი ძმათა ჩემთა და შორის ეკლესიისა გიგალობდე შენ. მოშიშნი უფლისანი აქებდით მას და ყოველი ნათესავი იაკობისი ადიდებდით მას. ეშინოდნენ მისგან ყოველსა ნათესავსა ისრაელისასა. რამე თუ არა შეურაცხყო არცა მოიწყინა ლოცვა იგლახაკისაი, არცა გარე მიაქცია პირი მისი ჩემგან და ხადილსა ჩემსა მისა მიმართ ისმინა ჩემი. შენ მიერ არს ქებაი ჩემი ეკლესიასა შინა დიდსა აღგიარო შენ, აღთქმანი ჩემი აღვასრულენ წინაშე მოშიშთა მისთა, სჭამონ დარდომილთა და განზღენ და აქებდნენ უფალსა მეძიებელნი მისნი. ცხონდნენ გულნი მათნი უკუნითი უკუნისამდე, მოიხსენონ და მოიქცენ უფლისა ყოველნი კიდენი ქვეყანისანი და თაყვანი სცენ წინაშე მისა ყოველთა ტომთა თესლებისათა. რამე თუ უფლისა იარს უფევაი და იგი მეუფებს ყოველთა ზედა წარმართა, სჭამეს და თაყვანი სცეს ყოველთა პოხილთა ქვეყანისათა, მის წინაშე დაცვიოდიან ყოველნი რომელნი შთავლნან მიწა და სული ჩემი მისა ცხოველ არს და ნათესავმან ჩემმან ჰმონოს მას, ეუცხოს უფალსა ნათესავი მომავალი და უთხრობდნენ სიმართლესა მისაერსა მას შობათსა, რომელ ქმნა უფალმან. უფალმა მწყსოს მე და მე არა მაკლდეს, ადგილსა მწვამლისა მუნდა მამკვიდრა მე, წყალთა ზედა განსასვენებელთა გამომზარდა მე. მოაქცია სული ჩემი და მიძღოდა მე გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღათო შორისა ჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინისფსეს მე. გამზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირებელთა ჩემთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასულმა შენმან დამათ რომ მე ვითარცა უცხულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა, დამკვიდრებად ჩემ და სახლსა უფლისასა, განგრძობასა დღეთასა. უფლისა იარს ქვეყანაი და სავსება მისი, სოფელი და ყოველნი დამკვიდრებულნი მას შინა. რამე თუ მან თავად მან ზღვათა ზედა დააფუძნა იგი და მდინარეთა ზედა გამზადა იგი, ვინ აღვიდეს მთასა უფლისასა, ანუ ვინ დადგეს ადგილსა წმინდასა მისსა, უბრალოი ხელითა და წმინდაი გულითა, რომელმან არა აიღო ამაოებასა ზედა სული თვისი და არცა ეფუცა ზაკვით მოყვასთა თვისა, ამან მოიღოს კურთხევაი უფლისაგანა წყალობაი ღმრთისაგან მაცხოვრისა მისისა. ესე არს ნათესავი, რომელი ეძიებს უფალსა, ეძიებს ხილვად პირსა ღმრთისა იაკობისა. აღახვენით ბჭენი თქვენი მთავარნო და აღეხვენით ბჭენი საუკუნენი და შევიდეს მეუფე დიდებისაი, ვინ არს ესე მეუფე დიდებისაი, უფალი ძლიერი და მტკიცე, უფალი ძლიერი ბრძოლასა შინა. აღახვენით ბჭენი თქვენი მთავარნო და აღეხვენით ბჭენი საუკუნენი და შევიდეს მეუფე დიდებისაი, ვინ არს ესე მეუფე დიდებისაი, უფალი ძალთა თავადი არს მეუფე დიდებისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარა და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო.. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწნამ არადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.